Sagaum shudobisa etershi ga gadatsema es qoqana shenia gaiziare pasukhisgebloba romosat samokhalako sazagadobis institutit da tsarmogidgent gadatsema natsilia samokhalako kampaniisa romelits emsakhoreba sakartveloshi samokhalako sazagadobrivi ganatlebis kerzotki samokhalako ghirebulebebis damkvidrebas sazagadobrivi organizatsiebis sakmenobis popularizatsiasa da samokhalako aktivizmis khelshetsqobas proekts romosats kvia samokhalako sazagadobis gavintarebis initsiativa akhortsielebs konstruktsium kodrat adenaueris fondis khemtsvan lobita da Eurocapșiri sunt hardăgerit horțel deba. Trevan del gadațe mașe propcapșire bișe sa hăbui sa obrep, tromelta sa kmeno bișromiti, uplebe biș dațua, profesiul ligant le biș helșet oba, sa gana antleblo dațe se bule bepși, da sa kme bulta socialuri șromiti, profesiul lida, samart lebrivi, interese biț armuadgens. Axani șaverom, pot și propcapșire biorieta, stormedit lidam funcționire psa, misi tamzomare inga guasalia gahlaut, romelicuque mesame vadit ertmadicna arceuli. Trevandeli, escu ganașenia stumari gahlaut, inga guasalia, romelic șromiti, uplebebze, sazogadeobrui, chartulobaze, da, samokhalako, aktivizmis, mnișnulobaze, guesaubreba. Ჩვენი სტუდიის სტუმარია ჟურნალისტი, პროფესიით ჟურნალისტი ინგა გვასალია, თუმცა ქალბატონ ინგა ძალიან დიდი ხანია ჩვენს ქალაქში, რაც გარდა ჟურნალისტური პროფესიისა, ის არასამთავრობო ორგანიზაციას ჩაუდგა სათავეში. საღამომშვიდობისა ქალბატონ ინგა, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოდით უფრო დეტალურად აუხსნათ ჩვენს ტელემაყურებელს, რა სიტუაციისინებს თქვენი ორგანიზაცია, რამდენი წელია რაც თქვენ გზანდებით ამ ორგანიზაციის თავმჯდომარე და რამდენი წელია რაც გარდა პროფესიის ჟურნალისტიკისა, ეწევით ჩვენს ქალაქში ამ ორგანიზაციის მუშაობის სახით ჩვენს ქალაქში რამდენი წელია რაც მუშაობთ. Მოგესალმებით, მიმესალმები მაყურებელს. ჩვენი ორგანიზაცია გახლავთ საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირების ფოთისაქალაქო ორგანიზაცია, რომლის აღდგენაც მოხდა 2012 წელს. მის შემდეგ ვარ მისი თავმჯდომარე საქალაქო ორგანიზაციის, ასევე ხელმძღვანელობ წარმოვადგენ უფრო სწორად საქართველოს გაერთიანებული ანებულ პროფკავშირებს, რომელშიც შედის 21 სხვადასხვა სფეროს პროფკავშირული ორგანიზაციები და რეგიონში უწევ, ასე ვთქვათ, კონსულტაციებს, დახმარებებს, რომ პროფკავშირული ორგანიზაციები შექმნან. მიწევს სხვადასხვა დასაქმებულებთან შეხვედრები, მათი შრომითი უფლებების კუთხით ინფორმაციის მიწოდება და შემდეგ ჩამოყალიბება, რა თქმა უნდა, სრული შემთხვევაში ჩამოყალიბება პროფკავშირული ორგანიზაციების. რამდენად რთულია ქალბატონ ინგა რეგიონში იყო პროფკავშირების წარმომადგენელი და ორგანიზაციის თავმჯდომარე და იმ პრობლემებზე საუბარი ალბათ პრობლემებიც ძალიან ბლომად არის, რადგანაც გიწევთ რეგიონში მუშაობა, როგორ უკლავდებით ამ ყველაფერს და რამდენად რთულია რეგიონში იყო მსგავსი ორგანიზაციის თავმჯდომარე? დაგეთანხმებით, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, უფრო მეტად კიდევ უფრო სირთულეს წარმოადგენდა ნატლებში. დღეს უკვე თითქმის ვერ ვიტყვი, რომ ყველამ იცის ჩვენი ორგანიზაციის შესახებ, მაინც არის ის უნდობლობის ფაქტორიც, ძალიან უფრო სწორად გვაქვს ესეთი მიდგომა, რომ მაინც ვერაფერს ვერ მივაღწევთ, იცით, და ძალიან ცუდია ეს ადამიანებში და გვიწევს ხოლმე ამ კუთხითაც მუშაობა, რომ დავარწმუნოთ ადამიანები ძალიან თუნდაც იმ მიღწეული ჩვენი საქმეებით, იმ უსამართლო უკანონო განთავისუფლების ბრუნების, რა თქმა უნდა, არსებული მაგალითებით და მათი ნდობის აღდგენასაც ვცდილობთ ჩვენი ორგანიზაციის მიმართ და იმედია, რომ ერთ-ერთი ძლიერი ორგანიზაციად ჩამოყალიბდებით ალბათ საქართველოს რეგიონის მასშტაბით. თქვენ ახსენეთ დაახლოებით რამდენი სამსახური ერთიანდება დღეის მდგომარეობით რეგიონის მასშტაბით თქვენს ორგანიზაციაში? მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი, აი, სენაკში მოხდა, სხვათაშორის თუნდაც სამედიცინო კუთხითაც ორგანიზაციის ჩამოყალიბება, საჯარო სამსახურების პროფკავშირული ორგანიზაციის ჩამოყალიბება მოხდა სამეგრელოს რეგიონში, სადაც არაერთი წლების განმავლობაში არაერთი შეხვედრა ჰქონდა დასაქმებულებთან. ასევე ფოთის მაგალითზე შემიძლია ეს სატრანსპორტო გადაზიდვები იყო, თუ საზღვაო
probcăvșiri importis, probcăvșiri
უკანონო განთავისუფლებას თან დაკავშირებით. Თუმცა შევიწროება ბულინგი. ბულინგი, დიახ, დიახ, სხვადასხვა მიმართულებით ხდება ამ კუთხით მომართვები. წინაწლებთან შედარებით არის თუ არა უფრო შემცირებული მომართვიანობა, რადგანაც 21 საუკუნეში დასაქმებულს უფრო მეტი უფლება და კანონი იცავს ვიდრე წინა წლებში. Საბედნიეროდ, რაც უფრო დრო გადის, უფრო დასაქმებულის უფლებები უფრო დაცული ხდება, ვიდრე წინა წლებში. Ერთპიროვნულად შეეძლო სამსახურის მართველს მიიღო ერთ დღეში გადაწყვეტილება და მეორე დღეს დაეტოვებინა ნებისმიერ დასაქმებულს, მისი პირადი შეხედულებისამებრ დაეტოვებინა თითოეულ თანამშრომელს სამსახური. Დღეს როგორ არის? დაიხვეწა თუ არა დასაქმებულების უფლებები სხვადასხვა სამსახურებში? Გეთანხმებით, ამ კუთხით დაიხვეწა ნამდვილად, თუმცა არის შიგადაში გამონათებები, ასე ვთქვათ. Მაგრამ იცით რა არის? Ხდება მსგავსი რაღაცებიც, მაგრამ არიან დასაქმებულები, რომლებიც ძალიან გვიან მომმართავენ. იყოფოთ ისინამდვილეში, უკანონოდ განთავისუფლებული პედაგოგი, რომელმაც ძალიან ყველანაირი ვადები უკვე გასული იყო და ჩვენ ვერანაირად ვერ შევძლებდით მის დახმარებას. Არის ასეთი შემთხვევებიც. Არის ისეთი შემთხვევებიც, რომლის ადგილზე გადაწყვეტაც შეიძლება და ესე ვთქვათ დიალოგის საშუალებით ადგილობრივ ხელისუფლებასთან, რომ გვიწევს ხოლმე ასეთი დიალოგები და ადგილზე ხდება მათი გადაწყვეტა. Ასევე არის, რა თქმა უნდა, როცა სასამართლომდეც არ მიდის ზოგიერთი მათგანის, ასე ვთქვათ, მომართვები. Მაგრამ აი მინდა გითხრათ, რომ 2015 წლამდე იყო ესეთი უკანონო განთავისუფლების ძალიან ბევრი მაგალითი, მაგრამ 2015 წლიდან უკვე შეჩერდა ეს პროცესი. თითოეულა გამონათება თუ ხდება ხოლმე და აი ჩვენი იურიდიული განყოფილების მიერ სადღაც დაახლოებით არის 70-მდე უკანონო განთავისუფლებული, როგორც პედაგოგი, ასევე სამღვდელო დაწესებულებებში დასაქმებულების სამუშაო ადგილებზე დაბრუნება უკვე, რომელიც მოვიგეთ სამართლო პროცესები და ესენი კომპენსაციის სახით, კომპენსაციის სახით, რა თქმა უნდა, იმ დაწესებულებებმა, სადაც მოხდა მათი აღდგენა, რადგან დაახლოებით 150,000-მდე ლარის განაცდურის ანაზღაურება მოუწიათ. Რა შეეხება დამსაქმებლები, რამდენად ახლოს არიან თქვენს ორგანიზაციასთან დამსაქმებლები და გადიან თუ არა სხვადასხვა კონსულტაციებს თქვენთან, რათა არ იყოს მსგავსი ფაქტები მათი მხრიდან დარღვევების მხრივ? კი, რამდენად ხშირად თანამშრომლობენ დამსაქმებლები თქვენთან? თანამშრომლობენ, როგორ არა, თანამშრომლობენ, მაგრამ თუმცა არის ისეთებით, რომ აი მაინც არ მოდიან ჩვენთან და ძალიან ბევრი არის ამის მაგალითებიც, გვაქვს ინფორმაციები სხვადასხვა კერძო საწარმოებში, მშრომითი უფლებების დარღვევებზე ძალიან ბევრი მაგალითები გვაქვს, მაგრამ სამწუხაროდ ადამიანები მაინც ურჩევნიათ ის იმ პირობებში მუშაობა, რაშიც დღემდე მუშაობენ და მართლა სამარცხვინოა მათი შრომითი უფლებები, იმდენად ირღვევა ადგილებზე, რომ და ჩვენ ვერანაირად, იმიტომ რომ მათი სურვილიც უნდა იყოს ორგანიზაციაში, უნდა იყოს წევრი, რომ ჩვენ მათი უფლებები დავიცვათ და რატომღაც კიდევ აქვენ იმის განცდა, რომ მაინც არაფერი არ გამოვა და აზრიათ და ხო, სამსახურს დაკარგავენ და ის ორი კაპიკი რომ აქვენ პურის, ასე ვთქვათ, საფასურს იღებენ, რომ ეს დაეკარგებათ და ქალბატონო ინგა, საქართველოში მაინც თითეული დამსაქმებელი ცდილობს, რომ ის საათი, რა საათიც დაშვებულია, იმაზე მეტი ამუშავოს, თუ კი ის კერძო დამსაქმებელია, მით უმეტეს, და არ მოხდეს იმ თანხის ანაზღაურება დამატებით, რა საათითაც არასამუშაო საათებში ასაქმებს დასაქმებულს. აი ამ მხრივ თუ მოგმართავენ ხოლმე დამსაქმებლები, უბრალოდ დასაქმებულები თუ მოგმართავენ, რომ ირღვევა მათი შრომითი უფლებები, რადგანაც მათი ხელმძღვანელი ღებულობს ერთპიროვნულ გადაწყვეტილებას და საათობრივ ანაზღაურებას სამწუხაროდ იმ სტანდარტს, რა სტანდარტითაც დღეს საქართველოში დაშვებულია, იმაზე დიდხანს ამუშავებს და არ ხდება ამ საათების ანაზღაურება. გეთანხმებით, არის ამის ფაქტები ძალიან ბევრი, არის სფეროები, თუმცა კანონით განსაზღვრული
შესაძლებელია ეს რომელ სფეროზე აი და არის ამის მაგალითები სამწუხაროდ, მაგრამ ისევ და ისევ მათი შემდეგ ნუ ჩვენ განღებულობენ კონსულტაციებსაც, რა თქმა უნდა, ზოგ ადგილებში ჩვენი ჩარებით მოხდა ამის გამოსწორება და მაგრამ სამწუხაროდ სადაც ასე ვთქვათ მოისმინეს ჩვენგან კონსულტაცია, მაგრამ არანაირი ძვრებს არ მიმართეს, ცვლილებები არ განხორციელებულა და აი ეს რა თქმა უნდა უთხრათ ახლა ჩვენს ტერმინ მაყურებელს და სამწუხაროდ არც მე არ ვიცი რამდენი არის სახელმწიფოს მიერ დადგენილი საათობრივი სამსახური, რომელიც უნდა იყოს კანონის ფარგლებში მოქცეული და არ უნდა აღემატებოდეს იმაზე მეც და თუ კი აღემატება იმ შემთხვევაში დამსაქმებულმა აუცილებლად დამატებით უნდა ანაზღაუროს ის საათები, ის არასამუშაო საათები, რომელზედაც უკვე დასაქმებულს უწევს მუშაობა იძულებით. მოდით უთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს, ალბათ აინტერესებს თუ საქართველოს კანონმდებლობით დღეს 24 საათიან სამსახურშიც და გარდა ამისა დღის საათებში, დღის სამსახურებში რომელი საათიდან რომელ საათამდე უწევს კანონის ფარგლებში დასაქმებულს დამსაქმებელი ამუშავოს. დიახ, კანონით კვირაში 40 საათი, თუმცა აქვე კანონში განსაზღვრულია მავნე და მძიმე სამუშაოებისთვის 48 საათია, რომლებიც ცვლაში მუშაობენ, ათვის 40 საათია და ისე კვირაში კანონით არის 40 საათი განსაზღვრული, ეს რომ ისკოდებს. და 40 საათის ზემოთ რა თქმა უნდა იქნეს ანაზღაურებული, მაგრამ სამწუხაროდ არ ხდება. ალბათ თითზე ჩამოსათვლელია ორგანიზაციები, რომლებიც უხდიან ანაზღაურებას, ხასრულებენ ამ ვალდებულებას, მაგრამ სადაც პროფკავშირული ორგანიზაცია შექმნილი, მინდა გითხრათ, რომ იქ ყველგან დაცულია ეს და ყველა დასაქმებული წევრი ორგანიზაცია ღებულობს, თუმცა იქ თვითონ პროფკავშირულ ორგანიზაციასა და დასაქმებულ დამსაქმებელს შორის უნდა შედგეს კოლექტიური მოლაპარაკება და ამ კოლექტიური შეთანხმების შედეგად არის განსაზღვრული აი თითოეულ ზედმეტ საათზე რამდენი უნდა აუნაზღაუროს. დიახ, და ამ კოლექტიურ ხელშეკრულებაში ჩადებული არის უკვე საათობრივი განსაზღვრა. ხავტანო ინგა, აი საჯარო სახელმწიფო სამსახურსა და კერძო სამსახურს შორის ალბათ ორივე სფეროში გიწევთ თქვენ მუშაობა და თანამშრომლებთან ურთიერთობა. სად უფრო ადვილად მისაღწევია კანონების დაცვა, ალბათ უფრო საჯარო სამსახურებში ვიდრე კერძო სამსახურებში, რადგანაც იმათ უფრო სახელმწიფო აკონტროლებს და უფრო მაღალია მათი მხრიდან პასუხისმგებლობა ვიდრე კერძო დამსაქმებელსა და დასაქმებულ შორის. დიახ, დიახ, ორივე სამსახურში გეთანხმებით რომ მიწევს შეხვედრა ამ საკითხებზე საუბარი, რატომღაც ასე გონიათ, რომ კერძო, რადგან კერძო სამსახურებში არიან საწარმოებში დასაქმებულები, რომ მათზე სხვა კანონი მოქმედებს. და გვიწევს ხოლმე ახსნა, რომ შრომის კოდექსი არის საქართველოში ერთი და აბსოლუტურად ყველაზე მოქმედებს, როგორც საჯარო სტრუქტურაში დასაქმებულზე, ასევე კერძო სტრუქტურაში დასაქმებულს. ხო, მაგრამ ალბათ უფრო მეტი დარღვევები კერძოში ხდება. ხო, არის საჯარო მოხელეთა კანონი, რომ სადაც უკვე იქ ცოტა ცვლილებებით არის რაღაც დამატებით ვალდებულებები განსაზღვრული, მაგრამ საერთო ჯამში მაინც შრომის კოდექსი მოქმედებს ყველაზე. ხო, მაგრამ მე მაინტერესებს დარღვევები სად უფრო ხდება? დარღვევები უფრო კერძო სტრუქტურაში. კი, კერძო სტრუქტურაში ხდება. ჩვენ გამომჩა იქ ტრენინგებთან დაკავშირებით წინა კითხვაში უფრო სამართლებრივი კუთხით გავამახვილეთ ყურადღება და მინდა ტრენინგებსაც გავამახვილოთ ყურადღება და რომ დაგჩეს. ხო, აი რამდენად ხშირად გიწევთ ხოლმე, ვინც თქვენი ორგანიზაციის წევრია და უკვე თქვენი ფრთის ქვეშ და თქვენი კალთის ქვეშ ისინი არიან მოქცეული, რამდენად ხშირად გაქვთ ხოლმე შეხვედრები და რამდენად ხშირად შეახსენებთ ხოლმე, რომ მათ აქვთ უფლებები და მათ იცავს კანონი. დიახ. დიახ, ესე იგი, ჩვენ გარდა შრომითი უფლებებისა, როგორც გითხარი, ჩვენი მიმართულება არის წევრთა ზრუნვა განათლებისთვის, მათი პროფესიული განვითარებისთვის. აქედან გამომდინარე ჩვენ ძალიან ჩვენს ბაზაზე არსებობს საგანმანათლებლო ცენტრი, სადაც ესე იგი მიუხედავად პანდემიისა, ჩატარდა ქვეყნის მასშტაბით პედაგოგებისთვის და არამარტო პედაგოგებისთვის, ასევე სკოლამდელი აღზრდის
tăcese bulebiș și da săcme bulebiș tuis. Tchraz ormos dat hotchmeti training seminari. Ache dano fizicur tare bășii chatar da susțat ciprebirom argamov. Ce spui da sameti da online trainingi gai marta oras ormos da erti. Sulam training de mi-ar marta da usda tormeti profesionali treneri da clienat trainingebi gai era cu niște maștabi ormuzdați atâze metma როგორც pedagogma își amuzdelma potisi numărul zalian zalian eșari zalian tii cipri magram amasare mate ba își cu sătgat sami twistin andeli cipria eșrat guac eșa sami twistin își udăuit cu ce ni gădam zate bici centru ma am cu trit mușo ba mi doram axlob de ba camut de bim pedagoge bici așteptan gamum dinare potisi numărul eșuervit cu jeri mi doram arguac ta jame buli cifri ramdenia cu ecnis maștabit, magram potisi ne-am duleși, getuit ro sul țampanobis da mentorobim surveli, uzdat hutmet pedagog ma unque gaiara da asrul da urtviani gadam zadebis cursi, asebe unque gadi samtvian curs gadam zadebisas da trebiti clasis pedagogi sportis mas aulebi asebe musici სხვადასხვა მოკლედ სხვადასხვა საგნის მასწავლებლები დიახ რომლებიც იმზადებიან გამოცდებისთვის ესენი გახლავთ ზოგიერთი ყოფილი პრაქტიკოსის სტატუსის მქონე პედაგოგები რომლებიც ისევ და ისევ ჩვენი ჩართულობით და აქტიურობით დღეს ისევ დარჩნენ განათლების სფეროში ხელშეკრულებით არიან სკოლებში და ამ გამოცდებისთვის ჩვენ ავიღეთ ეს პასუხი მსგებლობას და ვალდებულებაც რომ ასენი სამი თვის განმავლობაში გადავამზადოთ ეს პედაგოგები და დავეხმაროთ სტატუსის ამაღლებაში, რომ მათ მიიღონ უფროსი სტატუსი და დარჩნენ განათლების სისტემაში. Ძალიან კარგი, ესე იგი პედაგოგების მხრივ ამ შემთხვევაში წინსვლა გვაქვს და კარგია, რომ ისინიც აქტიურად არიან თქვენს ორგანიზაციაში ჩართული და აქტიურად გადიან იმ ტრენინგებსა, იმ სიახლეებს, რა სიახლეებსაც სწორედ მათთვის თქვენს თავაზობს და თქვენი სამსახურის თავაზობს მათ. Რა შეიძლება დასაქმების პრობლემა საქართველოში ჯერ კიდევ ნომერ პირველ პრობლემად რჩება სახელმწიფოც ყოველთვის ხაზს უსვამს რომ საქართველოში დასაქმების პრობლემა ნომერ პირველ პრობლემად დგას მიუხედავად იმისა რომ ყველაფერს აკეთებს სახელმწიფო რომ არ მოხდეს ემიგრანტების გადინება საქართველოდან და იმ ახალგაზრდების რა რესურსი აუცილებელია იმ სამსახურებისთვის და იმ მომავალი თაობისთვის რაც რამაც სახელმწიფო უნდა შექმნას სამწუხაროდ ჯერ კიდევ ძალიან დიდია გადინება საქართველოდან ახალგაზრდების ემიგრაციის მხრივ. Სხვა წლებთან შედარებით თუ გაქვთ თქვენ სამსახურს სტატისტიკა გაკეთებული, გაზრდილია თუ არა, ან შემცირებულია თუ არა დასაქმების მხრივ, თუნდაც ჩვენს ქალაქში რო ავიღოთ, მოკლე სტატისტიკური მონაცემები გაქვთ თუ არა გაკეთებული. Კერძო სექტორში უფრო არის მომატებული სახელმწიფო სამსახურებში უფრო მეტია დასაქმება თუ შემცირებაზე და გაზრდაზე რო ვისაუბროთ. Სად უფრო მომატებულია სამუშაო ადგილები და სად უფრო შემცირებულია და რატომ ამის მიზეზებზე თუ შეგვიძლია რომ ვისაუბროთ. Როგორც თქვენი ორგანიზაციის ერთ-ერთი აქტიური წარმომადგენელი და თან აქტიურად ხართ ხოლმე ამ დასაქმებულებთან და ამ საქმებულებთან აქტიურად გადიხართ მათთან ერთად სხვადასხვა კანონებს და დარღვევებს და ასე შემდეგ. Დია, გეთანხმებით რომ ძალიან ამ ბოლო წლებში ძალიან შეინიშნება ასე ვთქვათ მასიური გადინება ხაი პანდემიის პერიოდიდან დაწყებული დღემდე აქტიურად სამწუხაროდ მუშაობს ჩვენ ადგილზე ვერ გეტყვით რომ სტატისტიკას რამეს ვაწარმოებდეთ მაგრამ როცა ხდება ხოლმე რაღაც ინფორმაციების ესე მუნიციპალიტეტებიდან და სხვადასხვა სამსახურებიდან მიწოდება შემდეგ მუშაობს რა თქმა უნდა ჩვენი სათაო ორგანიზაცია ამ კუთხით ჯერჯერობით საბოლოო ციფრი არ არის დიახ იმიტომ რომ ყოველდღურად იცვლება და ძალიან რთულია და ეს ყოველდღურად იცვლება მათი მაჩვენებლები, ხედავთ რომ და ეს მიზეზი ვახსენე და მიზეზი რა თქმა უნდა არის ის რომ ადილზე ჯერ კიდევ ირღვევა შრომითი უფლებები, შემდეგ არის ძალიან მიზერული ხელფასი, რა თქმა უნდა ანაზღაურება, აქედან გამომდინარე იძულებულია დასაქმებული ახალგაზრდა
ძალიან რა თქმა უნდა არ დასანანია რომ ასეთი პოტენციალი ასეთი ენერგიული ახალგაზრდები რა თქმა უნდა რომელსაც შეუძლიათ რომ საქართველო ჩვენი ქვეყანა წინწაციონ და ძალიან ბევრი რამ გააკეთონ ქვეყნისთვის გაედინებიან ქვეყნიდან და სხვაგან ასე ვთქვათ დოვლად სხვაგან ქნიან და მის რესურს სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნიდან შორს ახმარენ სხვა ქვეყანას თუმცა იქ ალბათ კი არა შრომა ფასდება და შესაბამისად ადამიანებიც ცდილობენ მით უმეტეს 21 საუკუნეში ხარჯებიც გაზრდილია მოთხოვნაც მეტი არის და ასე რომ სადაც უფრო კომფორტულად გრძნობს ადამიანი თავს ყოველთვის ბუნებრივია იქ ამჯობინებს წასვლას ძალიან კარგი რა შეიძლება თქვენი ორგანიზაციის თავმჯდომარეობას მე ვიცი რომ თქვენ ძალიან დიდი ხანია რაც ამ ორგანიზაციის სათავეში დგეხართ რამდენ წელიწადში ერთხელ ხდება ხოლმე თავმჯდომარის გადარჩევა ან არჩევა ან დაწინაურება რო ვთქვათ აი უფრო დეტალურად რო აღხსნათ ჩვენს თელემაყურებელს თქვენი შიდა სამზარეულო უფრო ნათლად რო ჩავახედოთ დიახ მოკლედ მაშინ უშუალოდ რადგანაც წარმოვადგენ საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირების ფოთის საქალაქო ორგანიზაციას როგორც თავში აღნიშნე 2012 წლიდან აღდგა ეს ორგანიზაცია 2013 წელს უკვე მოხდა პირველი არჩევნები საარჩევნო საანგარიშო სადაც ვიქენი არჩეული თავმჯდომარედ მის შემდეგ 4 ყოველ 4 წელიწადში ხდება ეს ხდება ესე იგი ყველა სკოლის განათლების სფეროში ეს არის სკოლები ასევე სამხედრო დაწესებულებებიდან სადაც შექმნილია ჯერ პირველადი ორგანიზაციები და პროფორგანო ორგანიზაციები სადაც ხდება დელეგატების არჩევა და შემდეგ ამ დელეგატების მიერ ხდება საქალაქო ორგანიზაციის თავმჯდომარის არჩევა. მე როგორც ვიცი, ეხლა მოგიწიათ, ხო, არჩევნები 4 წლის. დიახ, 4 წლის შემდეგ გუში მქონდა სწორედ, მესამე ვადით იქნა არჩეული. ამირჩიეს, მადლობა ამისთვის, ამდობისთვის 30 დელეგატიც მიერ იქნება არჩეული. სულ 21 ორგანიზაცია გახლავთ. ქალაქის მასშტაბით, სადაც არის საჯარო, როგორც საჯარო სკოლა, ასე კერძო სკოლებიც გაერთიანებული ჩვენგან, ჩვენთან, ჩვენს ორგანიზაციაში, ასევე საბავშვო ბაღებიც. და რა ვიცი, 30 დელეგატმა გააკეთა ეს არჩევანი და დიდი მადლობა ამისთვის. ქალბატონო ინგა, ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა გუშინ გადაიღო სწორედ ამ არჩევნების პროცესი და თქვენი ორგანიზაციის მუშაობის პროცესი და უფრო დეტალურად და უფრო ვრცლად ჩვენი გადამღები ჯგუფის მიერ მომზადებულ სიუჟეტში იხილავ ჩვენი ტელემაყურებელი თქვენი 4-წლიანი კიდევ 4 წლის ვადით არჩევნების პროცესს ასე რომ ეხლა შეგვიძლია ერთად ნახოთ პირდაპირ ეთერში ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი რომლის გასვლისთანავე ჩვენ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით ისევ არ გადართოთ აგალთით ფოთის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის ფოთის საქალაქო ორგანიზაციის ზანგარიშო საარჩევნო კონფერენცია გაიმართა. შეხვედრაზე ფოთის საქალაქო ორგანიზაციამ გაწეული საქმიანობისა და სარევიზიო კომისიის ანგარიში წარმოადგინა. აქვე გაიმართა ფოთის საქალაქო ორგანიზაციის წევრების დაჯილდოება პროფკავშირულ საქმიანობაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის. დღეს შედგა საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირების შეხვედრა, სადაც ავირჩიეთ ჩვენი პროფკავშირის თავმჯდომარე და დელეგატები. რა თქმა უნდა, გვქონდა დღის წესრიგში სხვადასხვა საკითხები, რომელიც ითვალისწინებდა შემდგომ სამუშაო გეგმას, თუ როგორ წარიმართება შემდეგი 4 წლის მანძილზე ჩვენი მუშაობა. პროფკავშირი, რა თქმა უნდა, აძლიერებს ერთმანეთის გვერდით დგომით ხდება სხვადასხვა საკითხების გადაწყვეტილება და ეს ორგანიზაცია არის საკმაოდ ძლიერი ორგანიზაცია, რომლის წევრებიც კომფორტულად გრძნობთ თავს ამ ორგანიზაციაში. პროფკავშირების საქმიანობა შრომითი უფლებების დაცვა, პროფესიული განათლების ხელშეწყობა, საგანმანათლებლო დაწესებულებებში დასაქმებულთა სოციალური, შრომითი, პროფესიული და სამართლებრივი ინტერესები წარმოადგენს. აღსანიშნავია, რომ ფოთში პროფკავშირები 2012 წლიდან ფუნქციონირებს და მისი თავმჯდომარე ინგა გვასალია გახლავთ, რომელიც უკვე მესამე ვადით ერთხმად იქნა არჩეული.
Tavrundit eterși, nahlit, ce nicădam că bici cupis mirmum za debulis, e ujeti romelic, stored arcem nebis proces mimo i hilavda, kidever tel gilocot, odhit lisvadi tarceva, standulat hirse, ulib gadac, kot ele vam miro, odzdat eu delegat marom, tu kai nise, odhit lisvadi tagircia, tradgadac, am din sliskan malobaši, albat kamut stilebac, meti gaut, da ușalot, contacti da ima damia neptan, urtier toba, visat scolaze metat, cirde bahomet, kai inda maruba, problemi sperioci. Ramdeni adamiani hart da sakmebuli sfero ძალიან დიდია, ძალიან ბევრი და მსაქმებელიც არის თქვენს ორგანიზაციაში გაწევრიანებული და ალბათ შრომაც ძალიან დიდი ჭირდება აი ამ ყველაფერს. როგორ ასწრებთ და როგორ ახერხებთ და გარდა ამისა, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს, ქალბატონი ინგა არის ძალიან წარმატებული ჟურნალისტი ჩვენს ქალაქში, რომელიც ძალიან აქტიურად, ძალიან დიდი ხანია, სწორედ სანამ ჩაეყრებოდა და ჩაუდგებოდა სათავეს პროფკავშირებში, მანამდე ძალიან აქტიურად ეწეოდა ამ საქმიანობას ჩვენს ქალაქში. ასე რომ, გარდა პროფკავშირებისა, ქალბატონ ინგა შენი მოსახლეობაც იცნობს როგორც წარმატებულ ჟურნალისტს. Თუმცა ამაზე უფრო მოგვიანებით, ქალბატონო ინგა გადავიდეთ ისევ პროფკავშირების მუშაობის შესახებ. Როგორ ასრებთ და რამდენი ადამიანი უდგახართ რეგიონის მასშტაბით სათავეში ჩვენს ქალაქში? Მინდა გითხრათ, რომ ჩვენს ორგანიზაციაში სულ ვარ დასაქმებული ორი ადამიანი. Ერთი, ესე იგი, მე გახლავართ როგორც თავმჯდომარე და მეორე ადამიანი არის დასაქმებული, რომელიც ძირითადად მაინც ფინანსურ კუთხეს განკარგავს. Ნაკედან გამომდინარე დასაქმებულებთან შეხვედრები მიწევს ხოლმე. Modis rom arta tkven gitsets. Das upro 2 magata 100 magas dasapasebelia matim khrida. Asebe, ratkma unda, rogorc tavshi aghnishne, miqevs shekhvedrebi aramarto rogorc pedagogta propkavshiris tavshdomareza, kholot pedagogebtav da bagebshi dasakmebulebtan, aramet svada sva sferos zarma. Ratkma unda svada sva sferos, aks svada sva problemebi, svada sva, ase tkvat motivit. Ქალბატონო ინგა, ბოდიში გაწყვეტი, ყველა სფეროს და ყველა პროფესიას თავისი მიმართულება აქვს. აი ალბათ კი არა, ყველა დასაქმებულის და ყველა პროფესიასთან ისე უნდა იყოს გათვითცნობიერებული, რომ მათი უფლებების დარღვა სწორედ თქვენ უნდა მართოთ. Ძალიან რთული არ არის ამდენ პროფესიასთან იყოთ ნამდვილი პროფესიონალი. Ანუ გიწევთ ყველა პროფესიის ძირფესვიანად შესწავლა და მათი იმდონეზე დაყვანა და დახვეწა, რომ იქ აღმოაჩინოთ თითოეული მათგანის შრომითი უფლებების დარღვევა. Ალბათ ძალიან რთულია და ძალიან დიდ შრომას მოითხოვს. Გეთანხმები, ძალიან დიდ შრომას მოითხოვს და უფრო სწორად, ასე ვთქვათ, კანონების ცოდნას. Და აქედან გამომდინარე, რაც ადგილზე შესაძლებელია, ადგილზე წვიდავთ ხოლმე და როცა უკვე დამსაქმებელთან მიდიხარ უკვე ასე ვთქვათ კანონის ენით, უკვე იქ ცოტა იყოს დამსაქმებელიც, იხევს რომ იმიტომ რომ მის წინაშე დგახარ უკვე კანონი და უძლურია დამსაქმებელიც. Ამ ყოველში რამდენად დაგეხმარათ თქვენი პროფესია ჟურნალისტი? რა თქმა უნდა დამეხმარა ძალიან ჟურნალისტი, იმიტომ რომ უფრო მეტი კომუნიკაბელი ვიცით, რომ ჩვენი პროფესია არის უფრო მეტად გახსნილი და ვიცით, ვის როგორ უნდა მიუდგეთ. Აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ესეც დამეხმარა და თავისთავად იმ კანონების ცოდნად, რაც უშუალოდ პირველი ეტაპისთვის არის გადაწყვეტილების მისაღებად საჭირო, როცა უკვე იცით, რომ ძალიან ესეთი სიღრმისეული შესწავლა სჭირდება, ხოლმე არის ისეთი პრობლემები, რომ შესაძლოა იურისტის ძალიან ჩახედვა სჭირდება, ისეთი და იურისტები არიან ისეთი ჩვენი ორგანიზაციის, რომელსაც ძალიან პროფესიონალები და შემდეგ უკვე როცა ხვდები, რომ ადგილზე შეუძლებელი ამ პრობლემის გადაწყვეტა, უკვე მათი ჩარევა ხდება. ხო, მათი ჩარევა ხდება უკვე არა მარტო სასამართლოში, ისე კიდე წერილობითაც, უნდაც მოლაპარაკებებით, ასე რომ უფრო ადგილზე რაც შეგვიძლია ვაკეთებთ. როდის ისვენებთ? შეიძლება ითქვას, არ მაქვს ამის ფუფუნება, რა დაისვენა. ძალიან კარგია საქართველოში, როცა ესეთი ჩვენ ვისაუბრეთ დასაქმებულების და დამსაქმებლების პრობლემებზე, კარგია რომ ესეთი დასაქმებული ხართ. აი თქვენ შემთხვევაში ვინგიცავთ ხოლმე, რომ აღმოაჩინოთ რაღაც დარღვევა. ალბათ თქვენივე თავ. თუმცა მქონდა ამის შემთხვევებიც, ნუ იყო ესეთი კურიოზიც მივედი
ერთ-ერთ ერთ-ერთ ასე თქვა სამშენებლო ობიექტთან სწორედ ნორმების თუნდა იყო თუ არა დაცული სტანდარტები დაცული მშენებლობის და სწორედ ამ დროს ესეთი ის კურიოზი ხო ინციდენტი ჩემ ემთხვა რომ თავად აღმოვჩნდი რომ არ იყო უსაფრთხოების ნორმები დაცული თავად აღმოვჩნდი მსხვერპლი ამ მშენებლობის ობიექტზე კი ბატონო ხარაჩოდან ჩამოვარდილმა გვახსოვ შენ ძალიან კარგად ხარაჩოდან ჩამოვარდილმა ფიცრის ნატეხმა სამწუხაროდ კინაღა მიმსხვერპლა ალბათ ინგა თუმცა იქაც ყოჩაღათა მედგრა დაუდგა ამ პრობლემას და მოაგვარა და ალბათ იმ სამშენებლო კომპანიამ საკადრისად პასუხი მიიღო ნამდვილად კარგი ძალიან დიდი მადლობა ესეთი საინტერესო და ამომწურავი ინფორმაციისათვის ძალიან მაინტერესებდა მე პირადადაც და ყოველთვის მინდოდა თქვენთან ერთად გამივლოთ თუმცა ჩემი და თქვენი დროის უქონლობიდან გამომდინარე ვერასდროს ესეთი პროფესიონალ თუ ვერ მოახერხეთ აი ამ პრობლემებზე და ამ თემებზე საუბარი ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენი გადაცემის და სტუდიის სტუმარი კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს ტელემაყურებელს ჩვენი გადაცემა თანდათან დასასრულს მიუახლოვდა ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ პროფკავშირების ფოთის ორგანიზაციის თავმჯდომარე ქალბატონი ინგა გვასალია ეს ქვეყანა შენია გაიზიარე პასუხისგებლობა კი დღეს ამით დასრულებულია ჩვენ მომავალში ხოთ რამდენიმე გემიშტოვებით გმადლობთ ყურადღებისათვის ნახვამდის